განათებული ქუჩები, გამწვანებული მოედნები და სკვერები, მაწანწალა ცხოველებისგან თავისუფალი ტროტუარები. Გარდა იმისა, რომ ეს ჩამონათვალი მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ საჭიროებას წარმოადგენს, ქალაქის იერსახის შემადგენელ მთავარ ნაწილადაც ითვლება. Მაგრამ არის თუ არა ეს ნაწილი მოქალაქეებისთვის მისაღები, ქალაქის სტუმრებისთვის დადებითი შეფასების სტიმული და ადგილობრივი ხელისუფლებისთვის ზრუნვის მთავარი ობიექტი. გაჩენილ შეკითხვებზე პასუხის გასაცემად ოზურგეთის ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის პროექტის წევრებმა იმ სტრუქტურის მოძიება გადაწყვიტეს, რომლის კომპეტენციაშიც სწორედ ეს საკითხები შედის. ოზურგეთის კომუნალური მომსახურების ცენტრი. ასე ეწოდება იმ არასამწარმოო, არაკომერციულ იურიდიულ პირს, რომლის დაფუძნების მთავარი მიზანი უკან ახსენები საზოგადოებისთვის მეტად საჭირო აქტივობების განხორციელებაა. ამ ფუნქციის უკეთ შესასრულებლად სავარაუდოდ მოსახლეობასთან მჭიდრო თანამშრომლობა მეტად მნიშვნელოვანია. საინტერესოა, როგორია ამ თანამშრომლობის ხარისხი და რა იციან მოქალაქეებმა ცენტრისა და მისი საქმიანობის შესახებ. ხომ არ გსმენთ კომუნალური მომსახურების ცენტრის შესახებ? რაბი არის? არა. კი მსმენია, მაგრამ ახლა ძალიან მეჩქარება უკვე. მომსახურების ცენტრის შესახებ რა გაგიგეთ რომ არსებობს ცენტრი? არაფერი. არაფერი. გაიგეთ თორე რამე კომუნალური მომსახურების ცენტრის შესახებ? როგორ არ გამიგია, ოღონდ არ ვარ ეს არა საქმის ხურში. ცენტრის შესახებ თუ გსმენიათ რა? მე სოფლიდან ვარ და ამდენად ჩვენთან არა. გამომდინარე იქიდან, რომ პროექტის მიზანი არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირების საქმიანობის მონიტორინგი, მათთვის რეკომენდაციების მიცემა და კონკრეტული IP-ის საზოგადოების ფართო სპექტრისთვის გაცნობა, მონიტორინგის პირველ ობიექტს სწორედ ოზურგეთის კომუნალური მომსახურების ცენტრი შეირჩა. ასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით, ბუნებრივია ჟურნალისტების ღებულობდნენ ამაში მონაწილეობას. აი ამ პირველ შეხვედრაზე შეირჩა ეს არასამეწარმეო იურიდიული პირები, რომლებიც თვითონ სხვადასხვა კრიტერიუმები ჰქონდა ეგ შეხვედრაზე შემუშავებული, თუ რა კრიტერიუმები შეიძლება და აგვერჩია ეს 4 არასამეწარმეო იურიდიული პირი ოზურგეთში და 4 ლანჩხუთში, რომელშიც განხორციელდებოდა ეს სამოქალაქო მონიტორინგის პროცესი და ამ კრიტერიუმების შედეგად შეირჩა ეს არასამეწარმეო იურიდიული პირები. პირველი ერთ-ერთი ეხლა რომელსაც პირველი ასე ვთქვათ ეს მონიტორინგის პროცესი მიეძღვნა და განხორციელდა იყო კომუნალური მომსახურების ცენტრი. ჩვეულებრივად აი ამ ჯგუფის კოორდინა ამ ჯგუფს კოორდინირებას უწევს ბატონი თამარ სტრაპაიძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ოზურგეთში, პლუს ამისა როგორც თქვი ამ ჯგუფში შედიან ტელეკომპანია გურიას ჟურნალისტი, ტელეკომპანია გაზეთ გურიის მოამბეს ჟურნალისტი, ოპერატორი და სათემო ლიდერი არიელ ცერცვაძე, რომელიც მონაწილეობს ახლაც ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის მიერ განხორციელებულ სხვადასხვა პროექტში. ეგ ადგილზე წარმომადგენელი არის მერის თემის. როგორც ეგეთ და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ უშუალოდ თემის წარმომადგენლებმაც მიიღოს გამოცდილება ამ სამოქალაქო მონიტორინგის განხორციელების პროცესში. და ეხლა ეს კომუნალური მომსახურების ცენტრი შეირჩა რატომ? თვითონ იმ შეხვედრაზეც გადაწყდა გამომდინარე მათი სერვისებისა საზოგადოების საზოგადოებას აწვდიან და გამომდინარე ბიუჯეტიდან. საკმაოდ ასე ვთქვათ სოლიდური დაფინანსება აქვთ ადგილობრივი ბიუჯეტიდან და გამომდინარე პლუს ამას იმ სერვისებიდან, რასაც ისინი მოსახლეობას სთავაზობენ. ხსენებული IP 2010 წლის 4 აგვისტოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს გადაწყვეტილებით დაფუძნდა. 4 აგვისტოს 2010 წლის საკრებულოს განკარგულებით ჩამოყალიბდა კომუნალური მომსახურების ცენტრი, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა მიმართულებებს კომუნალური კუთხით. ესენი არის გარე განათების განყოფილება, ეს არის უპატრონო პირუტყვის მოვლა, პატრონობის განყოფილება, ეს არის გამწვანების სამსახური და ეს არის ახალი ფუნქცია, რაც დაემატა, ეს არის სასაფლაოების, ქალაქის ტერიტორიის სასაფლაოების მოვლა, პატრონობის სამსახური. მანამდე ხდებოდა, რომ სამსახურები არ არსებობდნენ, იყო ცალკე ინდივიდუალურ მეწარმეებთან, იყო გაფორმებული ხელშეკრულება და ისინი ახდენდნენ შესაბამის მომსახურებას. მაგრამ ვფიქრობ, რომ მეტად ორგანიზებისათვის, აი ამ ყველა კომუნალური მომსახურებისა, მიზანშეწონილი იყო, რათა ეს დამოუკიდებელი ინდივიდუალური საწარმოები გაერთიანებულიყვნენ ერთ ორგანიზაციაში, რომელსაც ეყოლებოდა ხელმძღვანელი და რომელიც პასუხისმგებელი იქნებოდა ყველა მიმართულების სრულფასოვნად შესრულებისათვის. ამის ნიშნად ჩამოყალიბდა ყაოს კომუნალური მომსახურების ცენტრის ადმინისტრაცია. მოგეხსენებათ, რომ
2011 წლიდან დაიწყო გამარტივებული ელექტრონული ტენდერები ტარდება სხვადასხვა მოსახურეობის თუ საქონლის შეძენაზე. ყავთ შესაბამისი სპეციალისტები, რომლებიც უზრუნველყოფენ თითოეული სამსახურისათვის მოსახურეობას. არის ჯგუფი, იგივე გარეგანათებასაც ასევე ასრულებდა ინდივიდუალური საწარმო. ეხლა უკვე ერთ-ერთი სამსახური არის კომუნალური მოსახურეობის ცენტრისა, რომელიც პასუხისმგებლები არიან ყველა სახის საქმიანობაზე. ეს არის თქვათ დაზიანებების შემთხვევაში მოსახლეობა შეუძლია მიმართოს კომუნალური მოსახურეობის ცენტრს და შესაბამისად ისინი მოახდენენ დაზიანების აღმოფხვრას. აგრეთვე თქვათ გამწვანებას ან დაკავშირებით, ეხლაც მოგხსენება დაიწყო გაზაფხული და უკვე სამსახური მუშაობს და ახდენს სხვადასხვა სამუშაოებს. ასევე არის უპატრონო და მაწანწალა პირუტყვი, რომელიც ქალაქისათვის მართლაც პრობლემა იყო და ფიქრობ, რომ ამ სამსახურის შექმნა უფრო გააქტიურა, რამე თუ ჩვენი მხრიდან არის განსაკუთრებული მოთხოვნა ცენტრის ხელმძღვანელობის მიმართ, რომ ყველა ესეთ ღონისძიებებში პასუხისმგებელი არის ცენტრის ხელმძღვანელი. ცენტრის ბიუჯეტი წლევანდელ წელს 323,000 ლარს შეადგენს. წესდებაში საქმიანობის მთავარი მიმართულებები კი ასე დაკონკრეტდა: გარეგანათების მომსახურება, გამწვანების, ხემცენარეებისა და ბუჩქების მოვლითი სამუშაოები, სკვერების, გაზონებისა და ტროტუარების რეაბილიტაცია, მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული სასაფლაოების მოვლა პატრონობა, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ქუჩებში უმეთვალყურეო დარჩენილი ცხოველების იზოლაცია. ჩამოთვლილი ფუნქციების შესასრულებლად ცენტრს კონკრეტული სამსახურები აქვს. ხელმძღვანელი თემურ ქინქლაძე ამბობს, რომ აქ დაკისრებული მოვალეობების შესასრულებლად აქტიურად მუშაობენ. ფაქტურად ვაპირებთ, რომ კომუნალური მოსახურების ცენტრი მთელ ოზურგეთში და მთელ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გადავახციოთ, ისე რომ ყველა ადამიანი, რომელსაც შეხება იქნება ამ ცენტრთან და მათ მოსახურებასთან, ყველა კმაყოფილი იყოს. ჩვენთან შემოდის გარკვეული სამსახურები, რომლებსაც ფაქტურად კურირებას უწევთ და ყველა სამსახურებს ყავს შესაბამისად მისი უფროსები. გამწვანების სამსახურია, ჩვენთან შემოდის კიდე გარეგანათების სამსახური, არის უმეთვალყურეო დარჩენილი ცხოველების იზოლაციის სამსახური და არის წყალმომარაგების სამსახური, რომელსაც თავთავიანთი თანამშრომლები ყავს. დასახმებული არიან ეს ადამიანები და მე ფიქრობ, რომ შესაბამისად კარგად ართმევენ თავს. ჩვენ მობილიზებული ვართ, მაშინაც ვიყავით მობილიზებული, ეხლაც ვართ, რომ ფაქტურად ჩვენი ოზურგეთის მუნიციპალიტეტი იყოს განათებული და საღამოს ყველა პარკებში, სკვერებში ბავშვებს შეედოთ სეირნობა და ისე გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ყველა კმაყოფილი მყავდეს. ამასთანავე გვინდა, რომ მოსახლეობა მას შეგვიწყოს ხელი და თუ სადმე დაზიანებული აღმოაჩინა გარეგანათება, გვინდა, რომ დაგვირეკონ. ჩვენ მისამართეს მივაწოდეთ მას, ტელევიზიითაცაც ვეტყვით, გაზეთშიც გამოვაქვეყნებთ. არის ჩვენთან კიდევ სამსახური, რომელსაც გამწვანების სამსახური ჰქვია და ჩვენს მოვალეობაში, ფუნქციებში შედის გარკვეული სკვერების მოვლა პატრონობა, ყვავილების დარგვა, ხემცენარეების, ფაქტურად გვინდა, რომ თელის ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ჩავატაროთ ის სამუშაოები. ჩვენთან შემოდის კიდევ სასაფლაოების მოვლა პატრონობის სამსახური. ქალაქში არსებული 7 სასაფლაო შემოდის ჩვენთან. პირველი წვიდან დავნიშნეთ სასაფლაოების მომლელი, დასუფთავება სასაფლაოს, გაწმენდა და შემდეგ თუ დამატებითი სახსრები იქნება, შეიძლება სასაფლაოები კიდევაც უნდა შემოღობოთ და ფაქტურად ეხა დაწყებული სამუშაოებია, რომელსაც ალბათ მოსახლეობაც მიესალმება ამას, რომ ვიღაცას პატრონი ყავდეს სასაფლაოებს. ესევე თანამშრომლობთ ჩვენ გურვის ცხოველთა დაცვის საზოგადოებას, რეკომენდაციის სახით გვაზვით წერილებს და გვეხმარება. ეს არის უპატრონო ძაღლი, უპატრონო ცხოველების მოვლა პატრონო. ერთ-ერთ მოსახლეობისთვის განსაკუთრებით საჭირო განყოფილებას აქ უმეთვალყურეო დარჩენილ ცხოველთა იზოლაციის სამსახური ჰქვია. მისი ხელმძღვანელი გიორგი მაღლაფერიძე ამბობს, რომ კვირაში ორჯერ ქალაქში ეგრეთ წოდებული შემოვლა ტარდება, რა დროსაც ცხოველთა დაცვის ორგანიზაციის მოთხოვნისამებრ სპეციალური ბადით იჭერენ და ბოილერში ათავსებენ. მისი თქმით, ქუჩებში უპატრონო ძაღლთა სიმრავლეს სოფლის მოსახლეობა უწყობს ხელს, რომელმაც ზედმეტი ან უჯიშო ცხოველების თავიდან მოშორების მარტივი გზა მისი ქალაქის ტერიტორიაზე გაშვებაში დაინახა, რაც სამსახურისთვის ერთგვარ თავსატეხად იქცა. ჩვენ ვიჯერავთ მაწანწალა უპატრონო ძაღლებს, ასევე ქუჩებში მოხედელები როდღები რო არის იმას ამჟამად დენთ ქალაქის ტერიტორიიდან დაშორებულ ადგილებში და შესაძლებლობის ფარგლებში მოსახლეობასაც ვეუბნებით, რომ არ გამოუშვან პირუტყვები უმეთვალყურეოდ. რაც შეეხება მაწანწალა ძაღლებს, ძალიან მომრავლებული არის. ეხლა წიწილების დრო რო არის, სოფლიდან ჩამოყავენ სხვადასხვა ტრანსპორტი და უშვებენ ქუჩებში.
თხოვნა იქნება მოსახლეობის არ გამომშვენო პატრონო ძაღლები. თუ ვინმე აწყო ხებს და პრობლემა აქვს, ჩვენ თვითონ სახლში მივაკითხოთ, გვირჩევნია და იქიდან წამოვიყვანთ. ჩვენ ტელეფონის ნომერი ყველათა ცნობილია და მე თქვენს მოგაწვით და ასე რომ ძაღლები მას შემდეგ რაც უკვე იზოლაცია მოხდება თქვენგან, სად მიდის ეს ძაღლები? თუ ჩვენ ახლა რო ვიჭიროთ ერთო ძაღლებს, თუ შეხედავთ რომ ეპატა ნორმალური ჯიშის ძაღლი არის, ან მონადირე ჯიშის არის, ან კარგი ჯიშის, იმ შემთხვევაში ვაჩერებთ ადგილზე, გვაქვს საკვები, ოლიერი გვაქვს, იქ ვაჩერებთ და თუ არ გამოჩნდა პატრონი, შემდეგ ჰუმანური მეთოდი ხდება დაძინება ნემსით. კომუნალური მომსახურების ცენტრი შესახებ არსმენია, მაგრამ მოსახლეობა მაწანწალა ცხოველების იზოლაციის ტემპების მხრივ კმაყოფილია. საინტერესოა ტროტუარებზე ძაღლების სეირნობა იქცა ჩაოლებრივ ამბად თუ უბრალოდ დღევანდელი რეალობა წარსულთან შედარებით არის კმაყოფილების ხარისხის გამოსასწრელი. ჩემ ქუჩაზე ნამდვილად არა მაწანწალა ძაღლები. ქალაქში როგორ? ქალაქში არ შემხედრი ახლა იმდენად ახლა ახანე. ქუთაისის ქუჩაზე და მაწანწალა ძაღლები არა ყავს, ყავს ყველა შინაური ძაღლები. ამ ხრივ ცუდად. არის ხო ძაღლები? კი, ძალიან ბევრი. ანასეულიდან მარა. და არ ველარიან, არ დადიან ჩამოვლაზე რომ ზოგჯერ კი, მაგრამ ახლა კარგახანი არ ყოფილა. კი, პრობლემა არის მაგის. მოწესრიგებულია დადის სპეციალური მანქანა და აყავს მაწანწალა ძაღლები, საკუთარ თვალით დავინახავთ. როგორც კი დავინახავთ ძაღლებს, იმ მაშინათვე დაურეგავთ შესაბამის სამსახურს და აუცილებლად ისინი მოდიან და ადგილზევე უზრუნველყოფენ ძაღლების აყვანას. ახლა გუშინ წინ დავინახე, სწორედ რაცა გადახურული ეს კონდა თუ კან პრიცევ გასვა უძახით ჩვენ მისაბმელის რო და იმას 1.7 რომ აძახლი დავინახე, გადააყავდოთ როგორც არ და რას უშობიათ მაგდენი არ ვიცი. ჩვენ ვესტუბრეთ სოფელ ბაილეთსაც, სადაც სამსახურს მაწანწალა ცხოველების გალიები აქვს განთავსებული. თავად თანამშრომლებიდან ადგილზე არავინ დაგხვდა, რადგან გაირკვა რომ მაწანწალა ცხოველთა იზოლაციის სამსახური ამასთანავე ინდივიდუალურ მეწარმედაც არის დარეგისტრირებული და ცენტრისგან დამოუკიდებლად ფასიან შეკვეთებსაც იღებს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან. ამჯერადაც სამსახური კერძო გამოძახებაზე იყო გასული. 15 გალიიდან კი ძაღლები არც ერთ მათგანში არ დაგხვდა. მაშინ როცა ბაილეთში წამოსვლამდე ქალაქში საკმაოდ ბევრი მაწანწალა ცხოველი დავტოვეთ. მიუხედავად იმისა, რომ სამსახური იმუშაობს, ცხადი გახდა, რომ ქალაქის კვირაში ორჯერ შემოვლა საკმარისი სულაც არ არის. ჩვენს ორგანიზაციას გურიის ახალგაზრდულ რესურსებს ჰქონდა საშუალება უფრო ახლოს ჩაეხედა და გარკვეული დროის განმავლობაში ემუშავა აი მაწანწალა ძაღლების კუთხით მომუშავე ამ არასამწარმო იურიდიულ პირთან და უნდა აღნიშნო რომ ჩვენ ვცდილობდით როგორმე აი ორგანიზაციასთან ერთად შეგვემუშავებინა ეფექტური გეგმა არსებული ბიუჯეტის პირობებში, თქვათ, როგორ შეიძლება და გაუმჯობესებულიყო და გამოსწორებულიყო აი მაწანწალა ძაღლების მდგომარეობა ზოგადად და როგორ მოგვარებულიყო ეს პრობლემა. სამწუხაროდ ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლებთან კონსულტირებისას და ამავე დროს ამავე სამსახურის ხელმძღვანელებთან თანამშრომლობისას დადგინდა რომ არსებული ბიუჯეტის ანუ არსებული დაფინანსების პირობებში ამ პროგრამის ამ პრობლემის შეიძლება ასე ითქვას ცივილური და ჰუმანური გზით მოგვარებისათვის მოგვარება შეუძლებელია ფაქტიურად. ამიტომაც მე ვთვლი რომ ეს მაწანწალა ძაღლების პრობლემა კვლავ არსებობს ოზურგეთში, საკმაოდ მნიშვნელოვნად იჭენს თავს, თუმცა ამით ერთ-ორ კონკრეტულ ადამიანს ნამდვილად ვერ დავადანაშაულებთ, იმიტომ რომ ალბათ მთლიანად სისტემა მოსაგვარებელი ეს პირველ რიგში იგულისხმება უნდა გაიზარდოს რაღაც გარკვეულწილად თანხები აი ამ საქმიანობის გამოჯობესებისთვის და შესაბამისად უნდა მოხდეს რაღაცა უფრო ეფექტური დაგეგმა და სხვა უფრო გამოცდილი ქვეყნებისგან გამოცდილი ქალაქების გამოცდილების გაზიარებაც ამ კუთხით. სულ სხვა პრობლემები აქვს გამწვანების სამსახურს. საქმე ისევ ცხოველებთან არის კავშირში. ქალაქის ცენტრალურ ნაწილში ნებისმიერ ადგილად, სადაც გამწვანება ამ სხულფეხარ ქოსანის დანახვა გასაკვირის სულაც არ არის. თუმცა სამსახურის უფროსის პეტრე კარანაძის თქმით, ადრინდელთან შედარებით ამ ხრივ სიტუაცია შედარებით გამოსწორდა და მოსახლეობა ნელ-ნელა შეეგუა იმ აზრს, რომ პირუტყვის ქალაქის ქუჩებში გამოშვება არამიზან შეწონილია. წელს ამ სექტორისთვის 50,000 ლარი გამოიყო და გამწვანების სამსახური ამ საფხულისთვის ესთეტიკურად უფრო მისაღებ, გალამაზებულ მოედნებსა და სკვერებს გვპირდება. წლიური გეგმა ყოველ დღიური გეგმაც არის. ახლა ცოტა ამინდობა შეგვიშალა ხელი და საერთოდ ციცივე ვიყო. ხო, გამოვიდა ამინდები და დავიწყებ მუშაობას.
შარშანდელთან შედარებით, შარშანწინდელთან შედარებით, დაფინანსება რო მაღალია, მეტია. მეტი გვაქვს, რომ ყველაფერს მოვაგვარებ. უკეთესად იქნება, ვიდრე წინა წლებში. მონიტორინგის ჯგუფი აქტიურად მუშაობდა კომუნალური მომსახურების ცენტრის საქმიანობის შესწავლისთვის, რათა სასარგებლო რეკომენდაციები დროულად დაედო. მუშაობის დასრულების შემდეგ ცხადი გახდა, რომ მონიტორინგ საკმაოდ მნიშვნელოვანი რეზულტატი აღმოაჩნდა. IP-ის დოკუმენტაციისა და სამართლებრივი ბაზის შესწავლის შედეგად გაირკვა, რომ ცენტრის წესდება თითქმის მთლიანად შესაცვლელია. ზოგიერთი დოკუმენტი, შრომითი ხელშეკრულებაა თუ ბრძანება, ძნელად გასარჩევია, რადგან საბუთზე ორივე სახელწოდება ერთდროულად ამეკიდებული. შინაგანაწესში კი საერთოდ არ არის აღწერილი თანამშრომელთა უფლებამოვალეობანი. ჩატარდა მიწოდებული სამართლებრივი მონიტორინგი ცენტრის იმ დოკუმენტაციისა, რომელიც გააჩნია მას საქმის წარმოებაში. პირველ რიგში ეს არის, რა თქმა უნდა, წესდება, შინაგანაწესი, სხვადასხვა სახის ხელშეკრულებები, ბრძანებები და ასე შემდეგ. Ну, რეკომენდაციები იქნა ფაქტიურად 18 სახის რეკომენდაცია და ხარვეზები აღმოჩენილი ამ სამართლებრივი კუთხით, რომელიც თქვათ ამ დოკუმენტაციიდან რაც გაირკვა, იყო ძალიან ბევრი ხარვეზი გარკვეული, თქვათ იგივე იმ დოკუმენტებში, რასაც ქვია წესდება, შინაგანაწესი და ასე შემდეგ. იყო ხელშეკრულებები, შრომით ხელშეკრულებებთან დაკავშირებით იყო რაღაც გარკვეული ხარვეზები, რომლებიც რა თქმა უნდა, რეკომენდაციებში აისახა და რაც მთავარია, ფაქტიურად ეს ყველა ეს ხარვეზი, რომელიც იქნა თქვათ მონიტორინგის შედეგად აღმოჩენილი, არის გამოსწორებადი. ეს რეკომენდაციები იმედია, რომ გათვალისწინებული იქნება თავად ამ ორგანიზაციის მიერ და ამავე დროს უნდა აღინიშნოს, რომ თავად ამ რეკომენდაციების შემდეგ, ნუ ხარვეზების გამოსწორების შემდეგ, აბსოლუტურად იქნება გამართული ამ ორგანიზაციის, თქვათ, საქმის წარმოება. საკმაოდ საინტერესო და უცნაური ვითარება აღმოაჩნდა ცენტრის ფინანსური კუთხითაც. მაშინ, როცა საქართველოს საგადასახადო კოდექსის 157 მუხლის შესაბამისად არასამეწარმე